everyone. Dilem shvidobisa megobrebo, mogesalmebit qvelas ai am khedit, saotsari khedit, nakhet ubralot rogori lamazia. Ekhla kadrsakhlos moviqvan amasuqurit. Amasuqurit ras lamazia. Khmerto didebulom. Moklet დღეს ბრუნდებით თბილისში. მე შეუძლოთ აღარ ქვია მას ძალიან ცუდად გრძნობ თავს, მაგრამ მაქსიმალურად ვცდილობ რომ მაგრად ვიდგე, იმიტომ რომ მინდა რომ შევირგო აი ეს დასვენება. მართალია, ჩამოსვლის წუთიდანვე რაღაცა შეუძლოთ ვიგრძენი თავი, მაგრამ ყველაფერი კარგად არის. ფიქრობდა მშურს იმ ადამიანების, რომლებიც აქ ცხოვრობენ, იღვიძებენ და აი ეს ხედი აქვთ. წარმოგიდგენიათ? აი რა საოცრება არის, თვალს რო ახელდა, ამხელა რამეს ხედავა ესეთ სილამაზეს. უკანაც ძალიან ლამაზია, გაჩვენებთ ახლა ყველაფერს. ეზო აქვს ძალიან ლამაზია ესეთი. იქით ირაზის ყავასოს და ახლა მეც ჩავალდა. მეც დავლევ ყავას. აქეთ რაღაცა პატარა ტაძარია. წამოდით ახლა უკანა მხარეს გაჩვენებთ. ანაც აი ესეთი ძალიან ლამაზი ხედია, სამწუხაროდ ამ ბანჯარას ბოლომდე ვერ ვაღებ. ნახეთ როგორია. ყველა მხრიდან მთებში არის გარშემორტყმული აი ეს კოტეჯი. აი იქით ვიღაცა თიბოს, ნახეთ რა მაგარია. ეხა გიჟივით შემძლია ვიძახო სულ ძალიან მაგარია, ძალიან მაგარია, მაგრამ რეალურად ასია და რა გავაკეთო. ეს ზვინები ნახეთ როგორ დევს ლამაზად. ესთეტიკა. ანტილა ადრია ხარები და ქრია ქარები და ქრია ქარები გადია Давай, ты синий. ჩვენ დავტოვეთ ჩვენი პოდკასტიკი ნანა всем привет. Привет, привет. Да, возвращаемся из гор. Да, возвращаемся. Брундабит Тбилиси. Огонд ჯერ ახლა ჩავალთ. ცენტრში ქვევით მაღაზია გვინდა, ეს გვინდა, ის გვინდა. არ ვიცი, უკეთ ბევრი რამე გვინდა. სად არიან გოგოები? ღმერთო რა ლამაზია უკან. ამ ვლოგებში მხოლოდ და მხოლოდ გესმის გესმით, ღმერთო რა ლამაზია, ღმერთო რა ლამაზია, ღმერთო რა ლამაზია, ღმერთო რა ლამაზია, მაგრამ რეალურად ასე არის და რა გავაკეთოთ. ტურისტები ცოცია. აზბეგი, как всегда. ალინა, ხალხი ჩავალდა. სხვანაირად დღეს ვეღარ. გუშინ პატივი გცეს ძალიან ბევრი წაგვიყვანეს, ამოგვიყვანეს, მაგრამ დღეს სამწუხაროდ ნოდო აღარ არის აქ. ხოდა კიდე ვერ გავარკვია. ცხელა თუ მცირე. ზევით მაგრა ცხელობდა, გავიხადე. ეხა მაგრა თუ გერავს ხარი. ისევ ყوار ჩავიცვა. აი. რა გავაკეთო არის. თან გაციებული ვარ მწარედ. ფუ. ესეთი ლამაზი სახლები დგას, ყველა ძალიან ლამაზი სახლი აქ. აი ხო მაგრად ცხელა მაგალითად. ჩამე ჩამე. ოლინა ძახსა მესმის სოფელიო ასეთი ხედით. ნორა ატონაძერევნია. ლალები, ლალები, დივლი დავღალალები, თვალი ნახოს დაუდგება შენ.
Привет, подписчики. Могрет, ჩვენაქ ვემ ზადებით, მე ისევ ცუდად ვარ. სიცხე მაქ. სვა ტაიკოვის ჩაის და ალინა მითხრა, ნიღაბი გაიკეთეო, პაჩები გაიკეთეო და პაჩებიც გოქ ნახო და გამოკეთდებიო რა და ნახო და რა იქნება. სროზი. Потому что Нанечка у нас розы. Ой, спасибочки. Полина, со мной ведь так цехают, что тебе будет жарко, но арми джерепс. Сними потом влог, как я ною. Арми джерепс, да и я рос, эхай, и маши, как я тбилиси с кучевши, тбилиси шарлит, да, и митракуя, эрангит, грызан клавияни, тандрес, сети аминди, как тбилиси, цандру цехела. Ай, мы хвертор родись камолкет, да, битхэс, гогоеби мидиан, ბრუნდებიან, ვაი მე გუშინ ალექსანდრა ტირო და გული ჩამეც, რასაც ქვია გუშინ ტირო და რა დედიკო მინსკში მინდა, მამიკო მომენატრა, არასოდეს ალექსანდრას არ უტირია ამაზე და აი გუწუხელ ამაზე ტირო და ლოგინში გული ჩამეცო. ხო, მე უთხარი წავალთ თქო. Ну წავალთ ხა, ну რა თქმა უნდა ესე ვა და არ ვიქნებით რომ არ წავალთ ხოლმე, მაგრამ ისე ხშირად ვეღარ ვიქნებით რა იქით. Так. А понахот. Мне самали როგორ დავლიო? ესეც ასე. Так, ესეც ასე. ხოიც თუ როგორ მიყარს სახის ნიღბები და უნდა გაჩვენოთ ახლა პალინამ რამდენი ჩამომიტანა. ხოიც ის რომ ძალიან მიყარს. ხო და ჩამომიღო ძალიან ბევრი. გადავინაცვლოთ ესე ყველგან კარგად. ცოტათ მომოლეხავე. ნიღბების რაოდენობას დააკვირდით. პალინამ ხო ამდენი ჩამომიტანა. ამდენი მეც ვიდეოს მაცივარში და მოკლედ ძალიან кайფი ხოლმე აი ასეთი ნიღბებით. სხვადასხვანაირებია. ეხლა აი ეს მიკეთია. ვარდის. რატო გაკავდა იქით? რაღაცა კივით, მარტვით. Ну, მოკლედ რაათასნაირი არის. ესეთი არის კიდევ. აი ეჩეთი თაფლი, თუმცა თაფლთან ძალიან ხილა თუნდა ვიყო. იმიტომ რომ ყოველჯერზე ყველანაირი არ მიხდება, სხვათაშორის ალერგიას მაძლევს და მაყრის წვრილად სახეზე. თუმცა თაფს რო ჭამ ძალიან ჩაურებრად და კარგად უგრძნობ თავს, მაგრამ სახეზე რატო მიკეთებს ესეთ რაღაცას ვერ ხვდები. ერთხელ ნორმალურად მქონდა თავიდან პირველად რომ დავტესტე, კარგი იყო. და მერე მეორეთი კიდევ რო ვიყიდე, აი მაშინ გამაყარა და მაგის მერე აღარ გამომიყენებია თაფლის არანაირი სახის ნიღაბი. გამოვედით მეგობრებო ცენტრში. პალინა ჯერ არ ყოფილა თბილისში ეს სასეირნოდ, ამიტომ დღეს ბოლო დღეობთ საქართველოში. მართალია ცუდად გრძნობ თავს და არ ვიცი როგორ დავაძალე ჩემთვის, რომ ამგარიყავი და წამოვსულიყავი, მაგრამ უბრალოდ დღეს რეალურად ბოლო დღეობთ თბილისში, საქართველოში ზოგადად და გული როარ დაწყდეს თქო, მეთქი როგორღაც წავალთ ხო და ამიტომ ეხლა წამოვედით, ვისეირნებ ცოტა ხანს ქალაქში, ვაჩვენებ ჩვენს ულამაზეს თბილისს, ულამაზეს ადგილებს. Не надо, дедико, не надо. Да, საღამოს უკვე წავალთ ჩვენს ბიძაშვილთან, როგორც გეუბნებოდით. ხო და მე რა უკვე გოგოებს ქვიან ხამით გავაცილებ, მე ვერ წავალ აეროპორტში პირველ რიგში, იმიტომ რომ поправь ваш, пожалуйста, платье. Платье поправь. Спереди поправь, а то у тебя трусики видны. Угу. Молодец. Вот так. Что ты хотела сказать? Нельзя, дедико, нельзя. Фантазию да часла Александрас да არ უშვა. ხამის გაცება იქნება. ეს რომ მაქვს ჩემთვის უშველო რამით. ხა და აეროპორტში ვერ წავალ, პირველ რიგში, იმიტომ რომ დრო არის ფრენის ისეთი, რომ ანუ მთელი ღამე უნდა გავათენო. კიდევ და ჩემს დაუტოვო ალექსანდრა არ მინდა. ანუ რისთვის ვიწვალა, როდესაც კიდევ კარგი ფრენა ერთად აქვს. ერთად არჩევ ფრენი, მაგრამ ისე დაემთხვა როგორც ფრენა ერთად აქვს და ამიტომ არა უშოს სახლში, ნუ სახლიდან გამოუძახებ.
და გოგოები წავლენ აეროპორტში. ესეთი ამბები. სად არის ჩემი შვილიკო? სადღაცას დახტის აქ. ესე მეშინია ადგილას რო არის, მაგრამ ვერ ვაოკებ და რა ქნა. საწავიდა. აა. როგორ უყვარს აქ ახლა ალექსანდრა? всё, წავედი, ცოტა კიდევ გავისეირნოთ ქალაქში. სანდრამ გადამიიღეო და აჩვენეო, როგორი ცეკვა ვიციო და გაჩვენებთ, როგორი ცეკვა იცის ალექსანდრა. Очень красиво. Вот так, вот так. Угу. Амаში мамასთან მსგავსა ცეკვაში. აი, არ შემიძლია. ეხო პალინა სამსახურში გავიცანი მარკფარმელში და ეხა მიმყავს საქართველოს მარკფარმელში. და მაგარია. Твоя работа приехала. Ну что, Полина, как ощущения? Сто лет я сюда не заходила. Даже уже не знаю, что тут продается. Адрес запират вицоди фасабиц, зомебиц, ассортиментиц. Маграм. Эхла. Ну что, вспоминаешь, Александра? Мать драковна. Гетлари, арс, архерсюри, да, хлопит и гивагамодис. Получается одинаковая сумма. 5 лари стоит вот это. Нет. У меня нет цели, я бестселлер. Правильно. Да, дедико. Мы потом тебе купим пижамки. Конечно. Коробки вспоминаете? А, Полина? Ты, пожалуйста, не доставай, повешай. Да, очень красиво. Очень красиво. Покажи, как сколько. Как раз подходит моему сачку. Это маленький рост для тебя, 110. Это просто подходит. Да, это пижамка такая. Какой бисуванеров и глобец, а сагават. А что ты покупаешь? А? Прекрасно, хорошо. Что они какой биокариан? Полина, там Александрушкина тоже лежит, отдай тогда, она хочет, наверное. Полин. Отдай, отдай, она тоже хочет, там ее лежит. Нашла? Ну, если хочет, отдай, ничего страшного. Отдай. Сейчас она тебе даст. Аккуратно не рассыпь, а то мама с ума сойдет. А? Хазбеки? Надо было там покупать. Кидев сейнов, да сейнов. Халхи ძალიან бедნიერი გადის. ძირითადად ყველა თვალია კეფისები. ვიცი, ხო ყველა ეს დადის. ვართ ჩემი საყვარელი ადგილისკენ. აიქით ქოვით რო არის მოჭახელა, ხო იცით? მეტეხს რო გადაყურებს. ეგ არის ჩემი ერთ-ერთი საყვარელი ადგილი თბილისში და ახლა მაგ მივდივართ, რომ გემრიელი ხინკალი მივირთოთ. სხვათა შორის სადაც არ შევდივართ ყველგან. გვეუბნებიან, რომ ხინკალი არ არის და რა არის ეს ვერ გავარკვიო. ყველგან რამდენჯერ ყოფილა შემთხვევა. ბათუმში მივედით, ხინკალი არ არისო. კახეთში ჩავედით, ხინკალი არ არისო. წინაზე თბილისში ვიყავით მე და ირა, ხინკალი არ არისო. ეხლა ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ რამე იქნება. ხინკალი იქნება. ირა ეძებს კახეთი, კახეთი რა არის და ყაზბეგის მაგნიტს. მოვთხარი ყაზბეგში რომ იყავი, მაშინა გეყიდა თქო. თბილისში ყოლა ეძებ ყაზბეგის. არა, იპოვის უეჭველია ესეთ სუვენირებს მანინაშლა. Сейчас прошу. Как будто бы тоже об этом не списать. Да, здесь красивенько тоже у них.
გახსოვთ მეგობრებო რამდენი ხანია შაურმა მინდა და ეხლა მოვედით გოგოები ყველანიც ერთად მაგ შაურმაში რომ დავაგემოვნოთ არ ვიცი იქითაც არის მაგრამ წინაზე რომ გავიარე რემონტი იყო და უბრალოდ აღარ გავისკერო ფეხი წავსული ხავე ასე რომ მაგ შაურმაში ვართ ეხლა კალგა ლამაზ მინდა გითხრათ ანგემრიელია ირა Александра Маклонис, чем славишься? Слава не люблю армию. Давай картошку кушай, пожалуйста, хорошо? Все, какой объем задебиен, засослила. Пальня же угнебит нормал, врат, шавала год, шели чемоданию, рогор. Редко брока, мы уцтели, ари, амсак, и тхшида. Цоцхай тау, таргуала кабинец. Ура! ცოცხალი თავით არ გვალაგებინებს ისე როგორც საჭირო არის და აი როგორც შკაფი რო ჩაალაგოთ ხო იცით ან საცმელს ერთი მეორეზე აი ეგრე აქ ჩავალი ალექსანდრას ბალეტკები вот это ты можешь просто брать и выкидывать вот эти балетки а вот пакет этот какие это просто если ты можешь поехать остаться без своего чемодана уедет куда-нибудь ну да снимай лучше то как мегобребо მნიშვნელოვანი, შოკირებული ნანუტა, შოკი ამბებით, შოკში ვარ ხალხო. შოკი მაქვს ჩვეულებრივი, გაემზადეთ, დაჯექით, მოკალათდით, სასწაულებს მოგიყვებით. გეფიცებით, აი, რომ ამერიკას ლამის გავაფრინე. მოკლედ იცით რომ ჩემი გოგოები დღეს მიფრინავდნენ, გავაცილე ღამის 2 საათზე, გამოვიძახეთ ტაქსი, მთელი ამბებით. ჩახუტებებით, პაჩიბუჩებით, მოკლედ ესე რა თქვა, გავაცილე გოგოები აეროპორტში და მეც ანუ სახლში რომ შემოვედი და ანუ ჩემგან ყავდა გამოძახებული იანდექსი, აკონტროლებდი რომ აეროპორტში რომ მივიდოდნენ რომ უკვე აი გავთიშულიყავი რომ შვიდად ყოფილიყავი რომ გზამ უსაფრთხოდ ჩაიარა. გზამ უსაფრთხოდ ჩაიარა, ძალიან კარგი ტაქსის მძღოლი მოვიდა, ჩაალაგებინა ბარკი, მოკლედ ყველაფერი იდეალურად. მივიდნენ აეროპორტში. პალინას არ უშვებენ ქვეყნიდან. ანუ ქვეყნიდან როგორ არ უშვებენ, უფრო ტაცია რო დაიწყო. ირა და პატარა პალინამ ყველაფერი გაიარეს, ესე ვთქვათ. და დიდ პალინას ეუბნებიან, რომ ანუ თქვენი ადგილი ბრიტბრნოში არ არისო. აი თუ არ გაგიზდებოდა და მე რო გავიგეს ამბავი, თუ არ გავგიზდებოდი, ვერ, ანუ ეხაც ვერ ხვდები, ანუ რაშია საქმე, მაგრამ ეხა თან მოგიყვებით რა. ანუ მე გას ნუ და გაგების დონეზე გავიგე, მაგრამ ვერ გავაანალიზე, რატო უნდა ხდებოდეს ასე. მოკლედ, აუ ჩემი ცხვირი. თან ცუდად ვარ. ხო, თან ეხლა არის 4 საათი. ხო და მოკლედ. ჩემი პალინა, დიდი, ჩემი მეგობარი, რომელიც არის, უნდა ჩამოფრენილიყო 5 აგვისტოს საქართველოში. მაგრამ ისე მოხდა, რომ გეგმები შეეცვალა, ბილეთი ناقიდი ქონდა, ბილეთი არ დაუბრუნებია. წავიდა პირდაპირ თურქეთში, ანტალიაში იყო და ანტალიიდან ჩამოფრინდა თბილისში. ბელავია ეუბნება რომ შენ რო არ ჩაჯექი რეისში 5 აგვისტოს, ანუ შენი ორივე ბილეთი გაუქმდა. ანუ არც წერილი არ მოუვიდა. არაფერი საერთოდ შეტყობინება არ მოსულია, რომ ბილეთი გაუქმდა. ეხლა, რა თქმა უნდა, რეკავს ყველა ბელავიაში რა ხდება. და იქ ამბობენ, ნუ ჩვენთან ეს ჩაწერილი არის, ანუ ეს თქვენი პრობლემაა, თქვენ რატო არ გადახედეთ ამ ყველაფერს. და სანამ ანტალიაში გაფრინდებოდა, უნდოდა როგორი რაღაც გაკეთება, იცით? ერთი ბილეთი, ანუ აქეთ ჩამოსაფრენი, ანუ თბილისში ჩამოსაფრენი ბილეთი, რომ გაეუქმებინა და დაეტოვებინა მარტო აქედან გასაფრენი მინსკში, იმიტომ რომ ყველა ვარიანტი ჩამოვიდოდა თბილისში. ანუ ძალიან უნდა ჩამოსვლა. ხო. ანუ 5 აგვისტოს რო არ ჩამოფრინდა მინსკიდან პალინა, გაუქმეს ორივე ბილეთი ისე რომ არც გააფრთხილეს და ბილეთში აქვს გადახდილი ერთად ვიყავით როგორ მახსოვს წასულები. მე მან ჯერ კიდევ მან თუ ცხოვრობდი წარმოგიდგენიათ? ერთად ვიყავით წასულები და ვიყიდეთ ბილეთები. ზუსტად ვიცი. სუსტად 100%-იანი ვიცი და ანუ ეუბნებია რომ შენი ორივე ბილეთი უბრალოდ ესე გაუქმდა და სხვაზე გაყიდეს 500
560 დოლარი ღირდა მაგ დროს ეს ბილეთი პალინასი. ანუ ეს ხო დაეკარგა. ანუ ეს ხო მიიღეს. და კიდე სხვაზე დაყიდეს, წარმოგიდგენიათ? რა განუკითხაობა ხდება საერთოდ. ეხლა პალინაზის თბილისის აეროპორტში 4 საათია მე ვერსად ვერ წავალ. ბავშვს ძინავს. ანუ შანსი გამორიცხულია. კი ბატონო, გამოვიძახეთ ტაქს და აი პალინა დგას ტირის აეროპორტში, რომ ნან კიდევ კარგი, რომ საქართველოში ვარ და თურქეთში არ ვარ. პირველი, იმიტომ რომ ჩემი ენა ესმით. მეორე, იმიტომ რომ შენ აქ ხარ და რამე რო იყოს, ყოველთვის შევძლებ, რომ მივიღო მე და შევიფარო. ანუ ხო შეიძლება რომ ადამიანს ფული არ გქონდეს და აი მაგათად მივფრინავ დღეს რა და ვიცი რომ ფული აღარ მჭირდება და ანუ რაღაცა ვარები შემონახული აქვთ ისიც გზაში რო ქონოდათ რა ეხა უკან რო წამოვიდეს მაგათად ტაქსისთვის ეს ფული შემონახული აქვს ანუ ფული კი აქვს მაგრამ ხო შეიძლება რომ ადამიანს არ გქონდეს ფული სხვა ქვეყანაში ასე დარჩი რის გამო ანუ ბილეთი გაქვს იცი და გეუბნები რომ აუ შენ ბილეთები დაიწვა. ანუ всё. ერთადერთი რაც გააკეთა ბელავია, მისცა უფასო Wi-Fi. მეტი არაფერი. შოკი მაქვს პროსტა ჩაულებრივი. ერთადერთი ეს მეთქი არც სასტუმრო შემოგთავაზეს, არაფერი არ შემოგთავაზეს, თქო და არაო. მარტო Wi-Fi მიცეს უფასო. ეხა რა ხდება? ვეუბნებოდი რომ მეთქი არი ნერვიულო, გამოვიძახებ Yandex. და მოხვალ ჩემთან, ანუ ისე არ წამოხვიდი, არავის არ გამოყვე, პროსტა ისე რო გითხოს მე წაკვან, არავის არ გამოყვე. Yandex-ს გამოგიცხებ და მოხვალ ჩემამდე და ნუ როცა იქნება წახვალ, ხო, ახალი ბილეთები რო გექნება. არინას შეყვარებული. ყიდულობს ბილეთებს, წეღარო ველაპარაკე, აფორმებ და ბილეთებს. უნდა ჩაფრინდეს მოსკოვში. დილის 11 საათზე არის წესით ფრენა. უნდა ჩაფრინდეს მოსკოვში და მოსკოვიდან უნდა ჩაფრინდეს მინსკში. ერთი ჩხუბი ვეჩხუბე, კაი დედიკოსავით, რომ მეთქი თავის პროცესორად ახლა ვეკითხვით, რომ ის თქმა მინდა, ჩამოაყალიბო აზრი, რომ არ უნდა შეეცვალა ის გეგმა, რა გეგმაც ჰქონდა დასახული თავიდანვე. იმიტომ რომ ორი კურდღლის მადევარი ვერცერთ ვერ დაიჭერო, აგერ ფაქტის სახედია გენაცვალე. განსაკუთრებით პირველად მიდიხარ სხვა ქვეყანაში. მე მგონა ალექსანდრა ათკაკული გამისკდა. გასაგები არის ყველაფერი, სიყვარული და მთელი ამბები. მე ამით ვერავინ ვერ გამაოცებს და გამაკვირვებს. გასაგებია ძალიან კარგია ყველაფერი, მაგრამ თავიდანვე რაღაცა დასახული რო გაქვს იმას უნდა მიყვე. არსად არ გაეკცოდა სიტყვაზე ვთქვათ ის ანტალია. მაგალითად მის შეყარებულს თუ შეეძლო მაშინ ეყიდა ბილეთები თავიანთვის და დაეჯავშნა იქ ყოლაფერი და არ ვიცი ყოლაფერი. შეეძლო მერეც ყოფილიყო ეს ყოლაფერი. მოკლედ აი ესეთი ამბები. ველოდები ახლა პალინა დამირეკავს და მეტყვის თუ მოხერხდა ბილეთების ყიდვა, იმიტომ რომ ელვისის რაფით იყიდება ხალხნო ბილეთები რა ხდება. Просто ხო გადატენილი არის ლარსი, ხო კაი, просто გადატენილი არის შესვლა, გასვლა, რა ვიცი რაც გინდათ. ჩვენი მხრიდან, იქითა მხრიდან გადატენილია ყველაფერი. თვითმფრინავის ბილეთები აგერ ბელავია უახლოესი არის 28-ში. ძალიან ბევრი ტურისტია. მე ასეთი არასოდეს არ მინახავს. არასოდეს მე დასავლეთის გზაზე ან იქით საცობში არ მდგარ ვარ. მე არასოდეს ყაზბეგის გზაზე საცობში არ მდგარ ვარ. გარდა იმისა თუ არ ჩავთვით რომ ზამთარში იკეტება ხოლმე დროებით რაღაცა ნაწილი გზის, იმიტომ რომ ატარებენ ხოლმე აი ამ ტრეილერებს და მხოლოდ მხოლოდ მაშინ უბრალოდ გადაკეტილია გზა და დგახარ. და ელოდები როდის გახსნია თორე საცობში რომ მოღოღავ კუსავით. მე ესეთი არ მახსოვს. ძალიან ბევრი ტურისტია და აიცი რაღაცა დოზით კარგია, ანუ რაღაცა დოზით კარგია, მაგრამ ჩვენზე მეტი მოგვდის სერიოზულად. ეხა ვინც გინდათ მიმლანცხეთ და რაც გინდა ის გიქნიათ. ანუ
აი ეს ადამიანები ვინც დაიწყებს ახლა მე როა ხარ რაღაცას ვიტყვი და აი ეგ ლანცხოს ან ამეს არ მაინტერესებს არავის აზრი მაგრამ ჩვენც გახორების გასასვლად გავართ აი რეალურად სერიოზულად გეუბნებით ძალიან კარგია რომ შემოდიან ტურისტები მოგვაქვს ჩვენს ქვეყანაში ფული ესე ვთქვათ ხო ტურიზმი მაგრად მუშაობს საქართველოში გახორმა რა ჩვენ აი მართლა გახორების გასასვლად გავართ რა დრო იყო ყოველას გახსოვთ რომ ქობულეთში მაშინ კოიკას ეძახდნენ 7 ლარი ღირდა გასაგებია დრო მიდის ყველაფერი იცვლება ყველაფერი ძვირდება მაგრამ 7 ლარიდან მოდი მაშინ უხეშა თქვა ის ყოფილიყო კერძოდ 30 ლარი აა ნომერი ესე თქვა ოთახი ქობულეთში ხო ეხ მაგათაც ჩვენ სადაც ვიყავით. მაშინდელი დავარქვათ იყოს 30 ლარი, მაგრამ დღეს რო 120 ლარი ღირს, ეს უკვე გახორება აბა რა არის. ეს უკვე რო ხვდები რომ შენს ქვეყანაში იმენა შემოდის ტურისტები და ანუ იმასაც ვერ ვიტყვი რომ არც ქართულს არინდობთ და არც ტურისტს არინდობთ თქო, ანუ ყველა ადამიანი ადამიანი არის. ანუ როგორ თქვა ის რომ მე ის რა ქვია მე ქართველი ვარ და იაფად მომეცი. მაგრამ ყველგან სადაც არ უნდა მივიდეთ ახლა, ბოტანიკური ბაღი ავიღოთ, ხო? საქართველოს მოქალაქესთვის ღირს ერთი ფასი, უცხო ქვეყნისთვის ღირს სხვა ფასი, უფრო ძვირი ბევრად. პაინა ვერ გაფრინდა და მოყავთ ჩვენს ქართულ პოლიციელებს აეროპორტიდან. ხო ძალიან მაგარია. ანუ ისეთ პანიკაში იყო. ხო, წამოიყვანეს წარმოგიდგენიათ. ძალიან დიდი მადლობა. მოკლედ ყველა ერთად ტიროდით პოლიცია. პალინა მე. ყველა ერთად ტიროდით ღმერთად შემო. შოქში ვარ. Ну что? Ещё плачешь? Сейчас я тоже плачу. Они сами плакали. Блин, ღმერთვაცით უსწავლის მომსწრე პირველად ვარ. Ну, მე სიმადლობა ქართულ პოლიციას.